აუ, ვიღაცა მირეკავს. რა? რა? სკოლაში მაგვიანდება? წავედი. ნინია, გაიღვიძე დროზე. რა მოხდა? სკოლაში გვაგვიანდება. აუ არა! ბავშვებო, ამას დავასტოპებთ, რომ გამოვიცვალო. წამო, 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 დროზე ანა. წასო ანა გავიქცე, წამო. დამელოდე ერთი წამით. არც რაღაცას ვეძებ. აუ, დროზე ანა, რა ვითავ სიამდეში, რა ქვია, ვითავ ამას შეეძებდი და სიამდე შეეძებს. მადლობა. დროზე. კაი. მოვდივარ. დროზე უნდა გვაგვიანდება. ეს გარაჟში შემოდი. ჩემ დასმი ვეცი რაღაცა უბრალოდ გოგო. გარაჟში შემოდი. ოკეი. გარაჟში ვარ. გარაჟში ხარ? კაი, მიდი, აუ, გთხოვ გამიღებ? კი. აუ, მე ვატარებ, კაი? ატარებ. მაგრამ შემდეგში მე ვატარებ. კაი, დროზე გააღე რა გთხოვ. We are თუ ჩარლი კარკას გიმღერებ ეხლა. გოგო, მალე გვაგვიანდება. აუ, არ მინდოდა ეს. აუ, ერთი წუთი რა. კაი, დამელოდე. ხალხნო, ეს არ მითხრათ საიდან ვთქვა. აი, რაღაცა ცვლილება შეღებო? კი, შევღებავ. შენ დაჯექი დროზე და შევღებავ. წითელი? შავად შეღებე. აი, შავად. ბავშვებო, კიდევ ერთი წუთი გვჭირდება. დებს, თუ რა ჯანდაბას აკეთებ? ანი, გვაგვიანდება. სად რატო მიდიხარ ზევით? გოგო, თოვლის ბაბუაა ჩვენ სახლში. რა ის თოვლის ბებიუები ამან? მატყუებ, ხო? სერიოზულად, შენ თვითონ ნახე. ანი, ეხლა შენ მართლა მატყუებ თუ მართლა? უ, ნაძვის ხედა გვიგდო. მე რატო არ ვხედავ, სადაა? წავიდა უკვე სანამ შენ მოხვიდოდი. ო, ბებრი ვარ რა. კაი, ჩვენ უნდა გავიქცეთ ეხლა სკოლაში უცებ. კაი, მალე. დროზე. შომერი ლამბორგინი. მე მის შემთხვევით ჩვენს ადგილას დავჯექი. მოვდივარ, რაც შემიძლია სწრაფად. აუ, კაი, ჩქარი გვინდა თუ არა? ჩქარი, ჩქარია, ჩქარია. მამო, 200 ნინია დაიწერე. ნინია მიწერია. არ გიწერია. უ, შავი უნდა იყოს აი. აუ, არ იწერება. არა უშავს იყოს ეს. ისე შორიდან რა. უნდა გავიქცეთ. წადი, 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 წადი. ბავშვებო, ნინია არ მიწერია, იმიტომ არ იწერება. აუ, ძალიან დებილობა ვიდეო ხო არ გამოგვდის. არა გამოგვდის. კაი ბავშვებო, თუ ძალიან დებილობა გთხოვ დაგვიწერეთ რა. ხო და ახლიდან გადავიღებთ part 6. წავშლით ამ ვიდეოს და ახლიდან გადავიღებთ. ხო, წავშლით ამ ვიდეოს და ახლიდან გადაგვიღებთ თუ ძალიან დებილობა იქნება. მაინც ჩვენი ფანია აუცილებლად არ დაგვიწერს მარი მაგას. კაი, მაგრამ ბავშვებო, მაინც თუ ხარ ჩვენი ისა ფანი. ფანი და რა ქვია, არ გინდათ არ მოგწონთ ვიდეო, მაინც დაგვიწერეთ. გვინდა რომ საუკეთესო იუთუბერები ვიყოთ და ის რა ქვია, დაგვიწერეთ თუ რამე არ მოგწონთ. ხო, თუ რამე არ მოგწონთ, დაგვიწერეთ უბრალოდ. ხო. გოსპრეზები არ ვიყოთ რა, მოდი ისე. ჩემი კლასი ეს იყოს. არა გოგო. კაი, აბა წავედი, აბა ანი. კარგი, კარგად. ანუ მეგობრებო, შევცვალეთ ცოტა რაღაცები, ბევრი ცვლილება მოხდა და ვითომ კლასები შეგვეცვალა. ხო. მე სხვა კლასში ვიყავი და ნინია სხვა, მაგრამ მე წინ ძალიან საინტერესო რაღაცა გელოდებათ. უი, აბა ვინ გამოვა? ვინ გამოვა? დაფასთე ბავშვებო, ვინ გამოვა? გამოდი ანა. გამოდი ნინია. გადავწერო. გადავწერო. დაწერე 500 პლუს 5000. რა, მას არ ვიცი. 5000, 5000 ხო? არა, ამოცანა დაწერე საერთოდ. ამოცანა. მგონი ამისი პასუხი ამდენია, ხო? მას. მოიცადე. ლილას ჰქონდა 10 ვაშლი. ნიას მისცა ხუჭა ვაშლი, რამდენია ხუთი მას? კი, სწორია, დაჯექი. კი, სწორია, დაჯექი. კაი, ტესტი გაქვთ. აუ, კაი, კაი, ტესტი გაქვთ, ხო მე მოდი აქ. დამაცადე მოგცემ ერთი წუთი. სად არის კაცო დაუბრუნავდი? დიდუ? გოგო. ანუ ბავშვებო ვითომ ჩემი იყო ბიჭი მასწავლებელი და მარისი გოგო და ესენი იყვნენ ცოლ-ქმარნი. ხო და მერე რა ქვია, მე გადმოვედი მის კლასში და ერთად ვიყავით მთელი დღე. ანუ ყველა დღე რა. გეიგეთ? უი, ნინია შენ გადით გარეთ ნინია შეგვიძლია ერთი წუთი მოყვინე ჩემთან? კი, მას რა მოხდა? მოკლედ შენ გადადიხარ ანის კლასში. აი ამ კლასში ოღონდ იქნებ, შეგიძლია უკვე ანის კლასში წახვიდე. კარგით ვარ. იას! ანი, ანი, ანი! ხო. შენ კლასში გადმოვდივარ და ამ კლასში აღარ ვარ. Yes! მიხარია ხო ძალიან მეც, ხო? შენ ხო? საზიზღარი მასწავლებელი გყავთ ხო ხმის ეგ ჩვენი ის იმის მასწავლებელია ისტორიის ეგ. ეგ ქალი ძალიან საზიზღარი ხმა აქვს თქვენს დამრიგებელს. ვიცი, ბავშვის ხმა აქვს. რაღაცნაირი წრიპინა ხმა აქვს რა. აუ ხო, ჩემი ისტორიის მასწავლებელიც იქნება. გოგო, მოდი მანქანაში ერთი ფოტო გადავიღოთ. გადაიღე მე. ლამაზია? კი გოგო, ლამაზი გამოვიდა, აუცილებლად ავტვირთავ. უი, ქალო. ავტვირთავ კი არა და დავდებ Facebook-ზე. უი, ქალო, ისიც ჩემი ისტორიის მასწავლებელი იქნება დღეიდან, ხო? აჰა. აი, ახლა თქვენი კლასის ისტორიის მასწავლებელია, ხო, ჩვენი დამრიგებელი? ხო. და მაგრამ ახლა თქვენი დამრიგებელია. არა, კაცო, ის ისტორიის, ხო? ეგ ისტორიის, შენ ძველ კლასში არის ისტორიის მასწავლებელი. და ჩვენთან ვინ არის, ხო არ იცი? ჩვენთან? ხო, ჩვენთან. ისტორიის მასწავლებელი არის შენი დამრიგებელი. აა. ანუ იგივე დამრიგებელი მექნება. მაგარ. ხო, ნახავ შენ წრიპინა დამრიგებელს. ხო, ძალიან ცუდი იქნება. და ძალიან არ მე მაგის მაგ ქალის დანახვა. ხო, მეც არ მინდა არასდროს რა. აი ძალიან ისეთი ხმა აქვს წრიპინა. აუ გოგო, მე დავალებები უნდა დავწერო, შენ არც გინდა ისქენი. აუ მე TikTok-ს ავსქროლავ ცოტა ხანი. კაი, მე წავედი რა. მე ჩემ ოთახში შევდივარ, კომპიუტერში უნდა აუ გოგო, გინდა დავალებები გადავიწეროთ? არა, გოგო, მე კომპიუტერში მაქვს. მე გამოცდა მაქვს კომპიუტერში. მე კომპიუტერში უნდა მიმეცადინო, ამიტომაც შეგიძლია წახვიდე. მე და მაქვს. გოგო, ჩვენ ხო თითქმის ტყუპები ვართ. ხო ვართ თქო ანი. კი. ხო და კიდე მე დაქვს რა, მგონი ვიცი რაც არის. ისტორია, ხო? არ ვართ ტყუპები, ანი საიდან მოიტანე? თითქმის ვართ. 10%. ჩვენ ბიძაშვილები ვართ. ხო და მერე ბიძაშვილები ბიძაშვილები ვართ. ხო და მე ბიძაშვილები 10%-ით ტყუპები არიან, არ იცოდი? აა. კაი. თუ ბიძაშვილები ვართ, ქალო. უი გოგო, ხო არ იცი ეს რომელ საგანშია? და თუ არ იცი მე დავჯდები და გაგიკეთებ. აბა თქვი რომელშია? აუ, უბრალოდ კომპიუტერი დამიდგი და მეტი არაფერი არ მინდა. კაი, აბა მითხარი რომელ საგანშია და დაგეხმარები. კარგი, მე ვარ ქართულში ჯერ. კაი, ქართული იცი? ვითომ არა. არა. კაი, მე დამსვი რა უბრალოდ. მე დამსვი და მე გავაკეთებ. მიდი. ოღონდ ძალიან ისე თავდაჯერებულად არ დაწერო, თორე მიხვდება მას. რას მიხვდება? რას მიხვდება მითხარი? კარგი, მე TikTok-ს გადავიხდი. არა, მითხარი რას მიხვდება? რას, რომ შენი დაწერილია, ჩემნაირად დაწერე. ანუ იმეები არ დაუწერო რამეზე. მასწავლებელმა იცის რო აზიარენ. კაი. მე TikTok-ს ვიღებ. I the time, leave me and ცოტა ჩუმად. კაი, მასწავლებელმა მკითხავს, რა ქვია, რა ხმებია, რომ ნინი აიღებს იმას უთხრა, ხო? ეს წამი არა დედა. გამარჯობა მას. უი, რა ხმებია ანა? უი, მას ნინი აიღებს ტიკტოკებს და ჩემ ოთახში თან. კაი, დაიწყეთ უბრალოდ მუშაობა. გავიღე. ტესტის შემდეგ. კაი ქალო, მოვრჩი მე შენ ტესტს. მეორე რა გაქვს? მათემატიკაც რო დამიწერო? დაგიწერ. უი, მოდით აქ მათემატიკაც გაქვთ. მათემატიკის ტესტის შემდეგ ესეც დაგიწერე, მძიმეები არ დაუსვი. კიდევ რა გაქვს? ოლე. კიდევ რა გაქვს? არ ვიცი, TikTok-ში მიშლი. ნახავ უბრალოდ რა. მგონი ისტორია მაქვს. ჩუმად ქოდი, გადი, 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 ქოდი. გადი, არ ვიცი სად არის. კაი, კაი, ისტორიის გაქვს და დაგიწერო ისტორიის? დაწერე. კაი. დავწერე ესეც, კიდევ რა გინდა დავწერო? ეხლა გაქვს ისტი კომპიუტერი და გითხრა? დავწერო ეგ? კარგი, მგონი ან მაგის მეტი აღარაფერი მაქვს. კი, კომპიუტერი გაქვს მხოლოდ და დაგიწერ მაგას. დაგიწერო? კაი გოგო, ძალიან მეძინება ახლა და უნდა დავიძინო რა. სინამდვილეში? რა. კაი, მოვრჩი შენ ტესტებს, იმედი 1000-ს მიიღებ. კარგი, დაიძინე ახლა. Goodbye. გოგო, ვიდეო რამდენ წიაა? 17 15-მდე მაინც გადავიღეთ ამ 17-მდე. აუ, დედო ჩემი წოთნავს. კაი, სადამდე შემიძლია გადავიღოთ? არ ვიცი, ერთი 15-მდე მაინც. კაი, 15-მდე გადავიღოთ. რომ მერე დედა შენმა არ დაგიწვას. როგორია? კაი, მოდი მეც დავიძინებ რა, ტესტები იმედია არ მაქვს დღეს. აუ გოგო. ჰ. მასწავლებელისგან მივიღე რაღაც წერილი. რა წერილი მითხარი? რომ ნინიას აქვს სამეცადინო. აუ, დამავიწყდა სულ, კაი ვიმეცადინებ. გოგო, არ ხარ დაღლილი? არა. ვიმეცადინებ, პრობლემა არ არის. ო, 16-მდე მაინც გადავიღოთ, ეგ ხო? მაგრამ დედაჩემი. კაი, უცებ გავაკეთოთ. კაი, მას ვეცადინე. პირველი საათის შემდეგ. აუ, რომელი საათია? აუ, წავედი რა, საპირფარეშო შემინდა. წადი. აუ, 2.5 ყოფილა უკვე. გოგო, და ვითომ საპირფარეშოში რო შემოხვედი, გული გაგისკდა. ვაიმე, რა ხამის 2.5-ია უკვე, უნდა დავიძინო. კაი, ვიმეცადინე ესენი, ახლა უნდა ჩემს ოთახში რო იყო საპირფარეშო, მან ჩემოდი. აუ, ჩემთან ხო არ არის საპირფარეშო, წავალ რა, მე მინდა საპირფარეშო მინდა. ოღონდ ჩემ ხელების დასაბამად. ხელები მაქვს დასაბამად. ხელებს ვიბან! მე ტუალეტში მოვედი. მე მე ხელებს ვიბან. კაი, წავედი დასაძინებლად. კაი, გოგო,. ფაქტია, ამ შემომიხედავ არ არსებობს. ვაიმე არც კი შემომიხედავს, ეხლა დაიძინე შენ. დავალებები მაქვს გასაკეთებელი და ვაკეთებ. გინდა დაგიწერო და შენ დაიძინო? არა, შენ თვითონაც შემიძლია. კაი, მერე რომ ჩემთან მოხვალ და მეტყვი რომ აუ დამიწერე რა, აღარ დაგიწერ. კარგი, კარგი. აუ ნინია. რა? ერთი რაღაცა ვერ გავიგე და დამიწერე რა. აი, რომელი საგანია? ერთ შეკითხვა ვერ გავიგე ბუნებაში. რვეული თუ ისა კომპიუტერი? კომპიუტერი. ჩამირთე ეს ბუნების ისა. აი ეს არის. ჰა, დაგიწერე. კარგი. всё, მორჩი მგონი სამეცადინოს. წავალ წყალს და ძალიან მყრია. ესეც აუ ნი ანას კიდევ არ ძინავს, ხმები მესმის. ანა! რა? კიდევ არ გძინავს, დაიძინე, სამი ნახევარია უკვე. არ მაინტერესებს რამდენია. გითხარი დაკავებული ვარ მაგითა. წავა ეს პაემანზე და ვიცი. კაი ბავშვებო, ეს გაგრძელება მალე დაიდება. ხო, გაგრძელება იქნება. ხო. ხო, გაგრძელება იქნება უეჭველი. თუ არ მოგეწონათ აუცილებლად. უი გოგო, ერთი წუთით ბავშვებო. ნახვამდის და ბოდიშით რომ გამარჯობა არ ვთქვით, აღარ ვიტყვით გამარჯობას დღეიდან, იმიტომ რომ უფრო ბევრი ხანი იქნება ეს ვიდეოები და მერე ვხარჯავთ დროს. ამიტომ ნახვამდის.